ასე თეონა ყურშუბაძეს მისი მოსწავლეები ესალმებიან. პედაგოგის გამოჩენა სკოლაში მოზარდებს განსაკუთრებით ახარებთ. იგი მათთვის ერთდროულად ინგლისურის მასწავლებელი, მეგობარი და თანამოაზრეა. სკოლის კედლებში მასწავლებლის სტატუსით 22 წლის წინ შეაბიჯა და ახალგაზრდა თაობებთან ერთად პროგრესირდება. ჩემთვის ეს სკოლა ნამდვილად არის მშობლიური და ჩემი მეორე ოჯახი, იმიტომ რომ მე თვითონ დავამთავრე ეს სკოლა. და აი ყველა კედელი და ყველა ნიუანსი ამ სკოლის არის ჩემთვის ნაცნობი. როგორც ბავშვობაში ვიყავი ცელკე, აი ესევე მიყვარს ცელკე, როდესაც შემოვდივარ სკოლაში. აი ფიქრობ იმაზე, როგორ ავირბენ დაუშვათიკ რაღაცა საფეხურებს, როგორ შევალ, როგორ დავხვდებიან ბავშვები, როგორ შემხვდებიან ბავშვები, იმიტომ რომ ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. იმას რა ჯობია, როდესაც აი დერეფანში ამოდიხარ და უამრავი მოსავლე. ღმერთმადლობა, ეს ყველანაირი რეგულაცია მოხსნილია, ჩახუტება შემიძლია, მოპერება შემიძლია, ხელის მოკიდება შემიძლია. აი ეს ნობა აი თვითონ ეს არ არსებობს რომ შეიძინო მე ეს სამომავლო, ეს უნდა მოყვებოდეს. თეონა გვიყვება რომ მოსწავლეებისთვის არამხოლოდ საგნის პედაგოგი, არამედ სხვა კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ღირებულებების გამომუშავებაში ეხმარება მათ. ცდილობს მოზარდებს სიყვარული, თანაგრძნობა, განსხვავებული აზრის მიმღებლობა და ჰუმანურობა ასწავლოს. ესაუბრება სამოქალაქო აქტივიზმის მნიშვნელობაზეც. არ არის მარტივი იყო პედაგოგი, თან იყო კარგი პედაგოგი. მა პედაგოგობა არნიშნავს საგნის შესწავლას და საგნის აი ცოდნას ვთქვათ, ან იმას რომ აი როგორ ასწავლი შენ ამ საგანს ბავშვს. პედაგოგი უნდა იყოს თავიდან ბოლომდე, აი რასაც ქვია, აი შესის ხორცებული ყველა ნიუანსით, ცხოვრებისეულ ნიუანსზე მაგ ლაპარაკი. მე მაგალითად მიმეჩნია რომ იყო კარგი პედაგოგი, ეს ნიშნავს უნდა იყო პირველ რიგში ძალიან კარგი ადამიანი. ჩვენ უნდა გვესმოდეს ყველა მოსწავლეს მათი საჭიროების აუცილებლად. ჩვენ რა თქმა უნდა კიდევაც გავლილი გვაქვს არაერთი ტრეინინგი და ჩვენ ნაწილობრივ ფსიქოლოგებიც ვართ. ჩვენ უნდა ვიქცეთ ამ ბავშვებისთვის და ჩვენი მოსწავლეებისთვის ნდობით აღჭურვილი ადამიანი. თეონა ყურშუბაძე მუდმივად ცდილობს ამ საუკუნის რიტმს ფეხი აუწყოს და მოსწავლეებს განათლების მიღების საშუალება მათთვის კომფორტულ გარემოში მისცეს. ფიქრობს, რომ მნიშვნელოვანია სკოლა მაქსიმალურად იყოს მოსწავლეზე ორიენტირებული და მორგებული. მუდმივად ცდილობს მოსწავლეებს სიახლეები შესთავაზოს. დღევანდელ დღეს სამწუხაროდ მშობლებს ნაკლებად ცალიათ თავისი შვილებისთვის. ჩვენ მაგალითად თამავად ვიტყვით იმას, რომ ჩვენ მასწავლებლები მათ შვილებთან უფრო მეტ დროს ვატარებთ, ვიდრე თვითონ მშობლები. ამიტომ თუ კი ნდობის ფაქტორი ჩამოუყალიბდა ბავშვს მიმართ, გაუღვივდა მას აი სიყვარულის გრძნობა შენს მიმართ, ლოიალობის, აი ეს უნარები თუ კი შენ შეძელი პედაგოგად ჩამოუყალიბე ბავშვს, აი ნამდვილად ყოველთვის რა თქმა უნდა სასურველ შედეგზე გავალ. შეგრძნება არის საოცარი და ფანტასტიური, თუ კი დავინახავ ან დამინახეს დაუშვათ ქუჩაში. აი ყველა უკლებლივ აბსურდად, ვისაც კი ჩემ ხელში გაუვლია და ეხა მესამე თაობა მყავს, რომელიც ადამრიგებლო არის ჩემ. საგაკვეთილო პროცესის შემდეგ თეონა მეორე სამსახურში ინაცვლებს. იგი მიუსაფარ ცხოველებს მფარველობს. ცხოველებს საკუთარი სახსრებით ყოველდღიურად კვებავს, ვეტერინარულ დახმარებას უწევს და ქუჩაში დარჩენილ ოთხფეხა მეგობრებს, კეთილსინდისიერ პატრონებსაც უძებნის. ცხოველების სახლშიც მიჰყავს და ვიდრე მომვლელი გამოჩნდება თავად უვლის. ან ჩემი სტიმულატორი ფაქტურად არის სიმბა. იმის რომ აი მე დღეს ვთქვათ ისევ რა მარტო ის რომ ვთქვათ მოვეფერო და საჭველი დავუყარო ან რაღაცა. არამედ ის რომ სხვა მხრივადაც დავეხმარო ეგ ოპერაცია თუ თანხის მოძიება თუ რაღაცა, იმიტომ რომ ძალიან დიდი წრე მყავს თვითონ სამეგობრო. ძალიან ბევრი ადამიანი მიიცნობს, აი თუ გინდ როგორც პედაგოგს, თუ გინდ როგორც რა ვიცი ამ მეგობარს და აი ამ ყველაფერთან ერთად ეს გავაერთიანე ეს ზალები, შევქმენი მე Facebook გვერდი. პედაგოგი, ცხოველთა დამცველი, სამოქალაქო აქტივისტი, ეს თეონა ყურშუბაძის მთავარი საქმიანობებია. იგი მუდმივად ცდილობს დროს სწორად გადაანაწილოს. საკუთარი გამოცდილებით მოსწავლეებს ცხოველებისა და ადამიანების მიმართ სიყვარულსა და ლოიალურობას უნერგავს. ეხმარება ევროპული ღირებულებების ჩამოყალიბებაშიც. რეალურად მე ხო არ ვიქნები, რა ვიცი, ამუდამოდ ამ ქვეყანაზე. მე ვტოვებ იმის კვალს, რომ აი ჩემს მერ ვიღაცამ აი ეს აგიტაცია გააგრძელოს, იმიტომ რომ ეს არის კეთილი აგიტაცია ეს, ის რომ ბავშვს ჩამოუყალიბდეს აი ეს აი როგორი უნარები, იცი, როგორ გითხრა. ხო, აი შეცოდების, აი ზრუნველობის, გააფრთხილების, რომ აი გაუფრთხილდნენ უნდა რა. ესენი ცოცხალი არსებები არიან.